უფლება დამცველთა გაერთიანება ითხოვს ბახმაროში ხელისუფლების აქციელ სათანადო რეაგირება მოხდეს. უკვე გავრცელდა შესაბამისი განცხადება, სადაც ავტორები წერენ, რომ ბეშუმობისა და დიდგორობის შემდეგ ხელისუფლებამ პარტიულ დღესასწაულად ამჯერად ბახმაროში ფერისცვალების დღესასწაული გადააქცია. უფლება დამცველთა გაერთიანების ხელმძღვანელი განმარტავს, რომ საჯარო მოხელეებმა კურორტზე გასხოვებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე პირების საერთოდ არ შეუშვეს. ნიკოლოზ მჟავანაძის განმარტებით ადგილზე მობილიზებული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცრაზმიც, რომელმაც კურორტზე შესვლა ჟურნალისტებსაც აუკრძალა. მჟავანაძე ასახელებს კონკრეტულ საჯარო მოხელეებს: გურიის გუბერნატორის მოადგილესა და ჩოხატაურის გამგეობის მაღალჩინოსნებს, რომლებმაც ადგილობრივებს მართველი პარტიის საარჩევნო მაისურები და ქუდები დაურიგეს. უფლებადამცველთა გაერთიანების ხელმძღვანელი კანონის დარღვევასა და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე საუბრობს და მის მიერ დასახელებული პირების დაშას მოითხოვს. ახლა მარიამობა მოდის და ალბათ ეკლესიაშიც არ დაუშვებენ განსხვავებული პოლიტიკური მწამსის ადამიანებს. ეს არის ყველა წარმოუდგენელი ფაქტი, მაგრამ ყველაზე წარმოუდგენელი გახლავთ ის, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პოლიციელები არიგებდნენ მაისურებს.